სოფელში ყველაფერს მზე მართავს. როცა მზე არაა, ღრუბლების რუხი ფერის სამყაროს ეფარება. გარემო იცვლება და თითქოს ადამიანებიც. მაროს გარდა. მარო თვითონ მზესავითაა. დილით იღვიძებს, შრომობს, ასაკის მიუხედავად არაფერი ღლის, ან არ იმჩნევს. მაროს ყველაფერი ადრე უყვარს. სიტყვა, საქმე, შვილებზე და შვილიშვილებზე ზრუნვა. დილა მშვიდობისა. მარომ თავის შვილიშვილ ნიკოს ძველი რვეული გადასცა. სოფელზეა ჩვენზე, ხაბუმე სკოლაზე, დადიანებზე. სქან გოლუა ფირო, სივე კითხენდას, აბა მიქიკითხას. ქდაზე ეწერა. ხაბუმე. ზოგან მელნის კვალი მთლიანად გამქრალიყო, მაგრამ მაინც იკითხებოდა მაროს ნაშრომი. ქვემოთ კი ეწერა. ბართლომესგან გაგვიგია. ნიკომ ფრთხილად აიღო რვეული და ჯიბეში ჩაიდო. ბებოსთან გივიკო მოვიდა. მაროს შვილიშვილი. ნიკოს მამიდაშვილი. ნაბახუსევი იყო. ჯერ კიდევ ეთყობოდა ღამის კვალი. გივიკო ასეთი იყო. ამაღი, ძალიან ცინიკური, ქედმაღალი. ხობის წყალი მშვიდად მოედინებოდა. ზოგჯერ ბრაზიანია, თითქოს თვითონ იყოს mbრძანებელი. ზემოთ მზე კი მხოლოდ მაყურებელი. ახლა ჩუმად უყურებდა ნაპირს, ხმელეთს, ბალახს. ლუძდალევ, გავიდეთ მაღაზიაში კიდევ. არა გივიკო, სასწაული მაქვს. შენც არ დალიო, ზედმეტი მოგდის. გივიკოს ნიკოს ნათქვამი არ მოეწონა. ჭკუას ნუ მასწავლი. ბებოს დრიური რომ წამოიღე, ჯიბეში არაა მაგის ადგილი. მე რას ვაპირებ, შენ არ შეგეკითხები. თავს მიხედე და ნუ იკბინები. ისევ ჩემი იმედი უნდა გქონდეს. შენნაირ გალეშილებს უაზროდ როცა წაეკამათები. რა შენი იმედი, ბიჭო? პატარა ბიჭი ხარ. ქალაქში წაყვანილი, მოგაშორეს თოქს, ბარს და ეხლა კაცო. ენა მუჩუიტერე. ეს რა არის? რაღაცა ხდება. ყველაფერი თითქოს შეჩერდა. სამყარო ერთდროულად გახდა ნაცნობიც და უცხოც. სახლები გაქრა, მათ ადგილას ქოხები იდგა. ადგილი შეცვლილი იყო. არა ნგრევით, არამედ დროით. კატასტროფაა. მეტეორი ხომ არ დაეცა და ყველაფერი ძველ დროში არ გადააგდო. ყველაფერი ნაცნობი ჩანდა, მაგრამ ეკუთვნოდა სხვა დროს, სხვა საუკუნეს. რვეული კვალ მიწაზე ეგდო, გაშლილი. აშკარა იყო, ყველაფერი სწორედ იქიდან დაიწყო. ორივე გაჩერდა და ჩუმად აკვირდებოდა გარემოს. გივიკომ ზერა გაუსწორა წარსულს. ნიკომ მხოლოდ ჩაის უნთქა. მოდიან. ვა. თან ვინ მოდიან? ეს დაუჯერებელია. ეს ბართლომია, მეწახე, დუქნების მფლობელი. ჩვენი წინაპარი ბებია მაროს ხაზიდან. სოფელში ყველა მას ენდობოდა. სიტყვას არ აჭარბებდა. თუ რამე სიტყოდა, კანონი იყო, ცინიკური იყო, მოშაირე. ამიტომ დღეს ჩემზეც ამბობენ, სუფთა ბართლომე ხარო. ილიკო დადიანია, თავადი. დადიანების სკოლა მათი იყო. მუხურის გზა მაგან გაიყვანა. ჩხოროწყუს პირველი ხელმძღვანელი, იოსების ძმა. მერე მოკლეს. ეს თადა გოგუა, ოქრომჭედელი იყო, ლოტბარი. ხიდის იქით ქონდა სამჭედლო, რაც გამოუჭედავს დღეს რარიტეტია. სოფლის მჭედელი და ამავე დროს მეგრული მელოდიურობის ერთ-ერთი ფენომენი.
არ ვიცი. შენი ლექცია უფრო სასწაულია თუ ის რომ დროში გადავედით. ნიკო, ზოგჯერ კაცმა იმაზე მეტი იცის, ვიდრე გიჩვენებს. ეხო ვიცოდი გივიკო, რომ ნიჭიერი ხარ. შენი ძმა ვარ. ნიკო, ეხლა ეს მთავარი არაა. მნიშვნელოვანია არ დავიბნეთ. ეს სხვა დროა. აქ შეიძლება ადგილზე მიგვაკლა. გამარჯობა ბიჭებო, რა დაგმართნიათ? თავადო, აშკარად უჩხუბიათ. ახლა კი ფოხანებით დარბიან ხალხში. შვიდობა თქვენსკენ, თბილისელები ვართ, გზა დაგვებნა, მერე ყაჩაღებს გადავეყარეთ. მერე ყაჩაღებმა გითხრეს, სოფელში ფოხანებით გერბინათ და ქალაქის უცნაური ტილოები თანზე ჩამოგეცვათ. რა გქვიათ? გივიკო დადიანი, ნიკო გულუა. ნიკო გულუა და გივი დადიანი. აქაური სახელები და გვარებია. უცნაურია ილიკო ბატონო. ბარცმომე, შენი ღვინო გავასინჯოთ. კარგად ჩავაცოთ, არაფერი დავაკვირდ. განაირად არიან ჩაცმულები. ღიმილს მკვრის. აშ მოზოჯით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მე თავადი ვარ. ვიღაც მეფე ან ტუსაღი, წოდება და სტატუსი უფლება კი არ არის, პასუხისმგებლობაა. იმ ხალხს გაუმარჯოს, ვისაც კაცობა, ქალობა არ ეშლება. იროვორდათ, ჯგიროვორდათ. ხელები ჭიქა შეეხო. მორიგი სადღეგრძელო იწყებოდა. ღვინომ თავის იქნა. ყველანი გათამამებულები და გათანაბრებულები იყვნენ. ხმები ერთმანეთს შეერწყა. თადას ხმას. გივიკოც კარგად აყვა. მაგრინე დოქით შემოვიდა. სუფრა გადაამოწმა. ეს არის ხაბუ. ჩვენი მასპინძლის მეზობელია. მშობლები ადრე დაეღუპა. ბავშვობიდან ჩვენს თვალწინ იზრდება. შვილებისგანო განვასხვაოთ, მე და ბარფლომე, კაცები არ ვიქნებით. როგორ გირჩევნია? ხაბუ დაგიძახო თუ თამუნა? თქვენ? ნიკო თუ ბატონ ნიკოლოზი? ხაბო, მუხის ხის ქვეშ დაგელოდები. აქ ბევრი თვალი გვიყურებს. მიყვარხარ. ხაბუმ გაიღიმა და ბიჭს უხმოდ დაეთანხმა. გივიკო, ჩემი პატარა ბართლომია. გივიკო, პატარა ბართლომე. ჩემი შთამომავალი, ჩემი. გივიკო შვილო, თუ ჩემს სახლში დარჩებით, შენ და ნიკო, შვილებად მიგიღებთ. არაფერს დაგაკლებთ, რაც მამის ვალდებულებაა. თქვენს ჩემს ბიჭთან ერთად ამ ოჯახს მოულით. თუ წასვლა მოგიწევთ, ჩემი და მაგრინეს ლოცვა სადაც წახვალთ, იქ გაგვებათ. ჩემი ლოცვა ჩემსავით ჯიუტია, გზას დაგილოცავთ. მადლობა ბატონო ბართლომე, არ ვიცი რა ვთქვა. აქ ჩვენი ადგილი არაა. თქვენ თვითონაც აკვირდებით ამ დღეებში ნიკოს ამბებს. არ გამოგრჩებოდათ. სიყვარულის ამბავში არ ჩავერევი შვილო. მაგრინე ჩემზე ძალიან უმცროსია, მაგრამ მოუკლავდი ვინც შეგვაჩერებდა. ჯერ ჩუმად დავაკვირდეთ. ნიკო ის ბიჭი არაა ხაბუს აწყენინოს. უჩკ მარა ვერ გიჩქინანს.